თბილისში აღმაშენებლის გამძირზე შეკრებილი ადამიანები ცენტრ პოინტ ჯგუფის დამფუძნებლის გვარს სკანდირებენ. ისინი ცენტრ პოინტ ჯგუფისგან იმსახლების აშენებას ითხოვენ, რომლის საფასურიც კომპანიას წლების წინ წინასწარ გადაუხადეს. ათასობით დაზარალებულ კლიენტ შორის წარმოშობით ერჯოლელი ავთანდილ კუპატაძეცაა. Კუპატაძე უკვე 8 წელია ოჯახთან ერთად თბილისში, ნახირავე ბინაში ცხოვრობს. Ოთხსულიანი ოჯახი ამ ბინაში ყოველთვიურად 300 ლარს იხდის. Ცირე შემოსავლის გამო სახლის საყიდელი თანხა ვერ დააგროვეს. 2006 წელს იფიქრეს, რომ შანსი გაუჩნდათ. Შეიტყვეს, რომ კომპანია ცენტრ პოინტი ხოშარაულის ქუჩაზე ბინებს განვადებით ხიდდა. Მოგვეწონა და დავიწყეთ. შეიძლება გადამახსოვრეს 30% არის ქაჩქარა. თითქმის 1 წლის წინახრივით ადრე დავფარე. Ეს უნდა დასრულებული იყო, ეხლა ხდება 2008-ში. ეხლა ხდება მაისში 2 წელი. Მოიმარაგე პარკეტი, ყველაფერი შევესეოდი დაურჩი ახლა უკვე გავიოლებაში ვარ. Корпуси, სადაც კუპატაძეებმა ბინა შეიძინეს დასამთავრებელია. Ეს корпуси იმ კომპლექსის შემადგენლობაში შედის, რომელსაც კომპანია ცენტრ პოინტ სიტი აშენებდა და ქალაქი ქალაქში ეწოდებოდა. ხოჩარაულის 29-ში პროექტის მიხედვით საცხოვრებელი კორპუსების გარდა სავაჭრო ცენტრები, ოფისები და სხვა კომერციული დაწესებულებები უნდა ყოფილიყო. აქ რამდენიმე 1000 ადამიანს უნდა ეცხოვრა. Დღემდე აქ მხოლოდ ერთი корпуსი დასრულდა. ზოგიერთი შენობის მშენებლობა დაწყებულია, ზოგიც კი არა. Ჯერ არა აშენებული გურამ ზარნაძის ბინა, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკაში ტაქსის მძღოლად მუშაობდა. ზარნაძემ იქ გამომუშავებული თანხის დიდი ნაწილი ამერიკიდან აქ, ხოშარაულის ქუჩაზე ბინის შესაძენად გამოგზავნა. საქართველოში ჩამოსულ კი სახლის ნაცვლად ჰაერი დახვდა. ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება 2005 წელში. თუმცა დამთავრებულიყო 2008 წლის თებერვალში. 105 კვადრატი უნდა ყოფილიყო ჩემი ბინა, 400 დოლარი გადავიხადე და დაფარული მაქვს თითქმის მთლიანად 300 დოლარი მაკლია, 53000 დოლარი მაქვს გადახდილი. ისიც გავაჩერე, იმიტომ რომ შევხედე რომ არაფერი არ გეცდებოდა, არ შედებოდა სახლი. ფაქტურად ჰაერში მაქვს ფული გადახდილი. მე ვარ მე-11 სართულზე და აშენებულია 6 სართული. Არავის იმედი არ მაქვს, ნუ თუ ამას ვერ ხედავს ვერცეთი ხელისუფალი, როგორ არის? ცენტრ პოინტ ჯგუფმა დარეჯან ბარბაკაძეს დააზარალა. Მან საზღვარგარეთ მყოფი შვილის გამოგზავნილი თანხით სანზონაში, გურამიშვილის გამზირზე მშენებარე კორპუსში ბინა 36000 დოლარად შეიძინა. პირველად 2006 წლის ნოემბერში შევიტანე ავანსის სახით 5000 დოლარი. Და მე გრაფიკის მიხედვით გამინაწილეს ეს, უნდა გადამეხადა. Drozi adrec vihdidi, sami tu ishem konda holme ertat. Rodesats mivdiodi binis sanakhavat. Bina erda imiave adgilas iqo gasheshebuli, ai mshenobloba ar mimdinareobda rogorc unda tsasuliqo. Mas shemdeg rats 2 tslis ganmavlobashi mkholod 2 sartuli ashenda Darejan Barbakadzem, mshenebel firmas mostkhova bina sva korpushi mietsat. Barbakadzes ukve gadakhtil 36000 dollarze 29000 kidev daamatebines da dapirdnen. Რომ მარშალ გელოვანის გამძირზე მშენებარე კორპუსში უფრო დიდ ბინას მისცემდნენ. ბარბაკაძე დაიმედეს, რომ ამ კორპუსის მშენებლობა მალე დასრულდებოდა. დღესდღეობით ესეც შეჩერებულია და არ მიმდინარეობს მშენებლობა. სანამდე ვიყურო, სანამდე უცადო. მე როცა ხელშეკრულება დავდი, არ დამერღვია კანონი. ხელშეკრულება გავყიდე ჩემი ერთოთახიანი ბინა და შემქონდა ის. ამათთვის თუ იყო კრიზისი ჩვენთვის არ იყო მშრომელი ხალხისთვის რომ წვალობთ კრიზისი? ბარბაკაძის ბინა არც ახალ ვადაში ჩაბარდა. დღეს კორპუსის მხოლოდ კარკასია აშენებული. ჩემთან არ არის კრიმინალობა და თაღლითობა? მეტი რა არის აბა, მაინტერესებს. სად უნდა ვიპოვო სამართალი? სად უნდა ვიარო? ვის უნდა მიმართო? ცენტრ პოინტ ჯგუფი 1999 წელს დაფუძნდა და რამდენიმე წელში სამშენებლო ბაზრის მესამედ ფლობდა. შენებლობების პიკს 2005 7 წლებში მიაღწია. კომპანია კლიენტებს ყოველმხრივ სასურველ პირობებს თავაზობდა. მე ცენტრ პოინტის ბინა ვიღებ. მეც ვიღებ. მე საჩუქარი მივიღე. მეც მივიღე საჩუქარი და მანქანაც მოვიგე. სარეკლამო კლიპების მიხედვით ცენტრ პოინტი აშენებდა ყველგან, ყველაზე იაფად და ყველაზე კარგად. ალო, გამარჯობა. 001 ჩვენი ტელეფონი. Center Point ჯგუფი. კომპანიის წარმატების მითის მსხვრევა 2008 წელს დაიწყო. დღეს უკვე Center Point ჯგუფის 6000-ზე მეტი კლიენტი დაზარალებულია. კლიენტების ნაწილი ბინის საფასური წინასწარ და სრულად აღდ გადახდილი. დაზარალებული კლიენტების ბინების ნაწილი აშენებულია და დასრულება ჭირდება.
ნაწილი სანახევრო დააშენებული, თუმცა არის ობიექტები, სადაც მშენებლობა ჯერაც არ დაწყებულა. Ბოლო ორი წელია მშენებლობები პრაქტიკულად შეჩერებულია, რასაც აგვისტოს ომით და მსოფლიო ეკონომიკური კრიზისით ხსნიან. Centerpoint ჯგუფში დაახლოებით 30-მდე ფირმა შედის. Am ფირმების დამფუძნებლები მაიარ ჩეულიშვილი, ვახტანგ ჩეულიშვილი და რუსუდან კერვალიშვილი არიან. Დამფუძნებლების მიერ მედიაში გაჟღერებული ინფორმაციით, Centerpoint-ის დავალიანება კლიენტებისადმი 8 მილიონს შეადგენს. Კომპანიის მიერ კლიენტებისგან ამოსაღები თანხები კი 30 მილიონს. Შენებლობების შეჩერებიდან 2 წლის განმავლობაში Centerpoint-ი და მისი დამფუძნებლები დაზარალებულ კლიენტებს შენებლობების განახლების და უკვე შეძენილი ბინების გადაცემის თარიღს ვერ ეუბნებოდნენ. Უმძიმესი 700 დღე გავიარეთ. Და მივხვდით, რომ კრიზისიდან ვერ გამოვალთ, თუ არ გადავეცით ძალიან მაღალ პროფესიონალებს მართვაში ქონება. 2010 წლის 10 სექტემბერს Centerpoint-ის დამფუძნებლებმა ხელშეკრულება გააფორმეს კომპანია Dexus-თან. ხელშეკრულების მიხედვით Centerpoint-მა Dexus-ი დაიქირავა და სამართავად გადასცა ჯგუფში შემავალი ყველა ფირმა და ამ ფირმების უძრავ მოძრავი ქონება. Dexus Centerpoint-ის ფირმების მართველების დანიშნვის უფლება მიეცა. ხელშეკრულების მიხედვით Dexus-ის ხარჯებს და ხელფასებს Centerpoint-ი იხდის. Მედიის მიერ იმ დღეს მომზადებული სიუჟეტების მიხედვით კომპანია Dexus-მა ბოლო 3 წლის განმავლობაში $350 მილიონი ინვესტიცია მოიზიდა. Dexus-მა საქართველოში უკვე $350 მილიონის კაპიტალის მოზიდვა შეძლო. Კომპანიის მენეჯმენტი თავის დროზე მამუკა ხაზარაძის GRDC-ის და ლაშა პაპაშვილის Redix-ის მართველთა ჯგუფში იყო. Ვინ არის Dexus-ი? ŠPS Dexus-ი 2010 წლის 23 აგვისტოს Centerpoint-ის ქონების გადაბარებამდე 2 კვირით ადრე დაფუძნდა. ფირმის დამფუძნებლები გიორგი ქანანაშვილი, ირაკლი კილაურიძე და ივანე ცაგურია არიან. ფირმის საწესდებო კაპიტალი 100 ლარს შეადგენს. Oficialul მისამართად კი დირექტორის გიორგი ქანანაშვილის კუთვნილი სახლია მითითებული. Კომპანიის ვებგვერდზე არსებული ინფორმაციით დამფუძნებლებს უძრავი ქონების ბაზარზე მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ. Redison-ში გამართული პრეზენტაციისას Centerpoint-ის მიერ დაზარალებულმა კლიენტებმა შეიტყვეს, რომ მათ 3 წლის განმავლობაში ეტაპობრივად დააკმაყოფილებდნენ. Dexus-ის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ინვესტიციები უკვე მოზიდულია და ეხლა მხოლოდ კლიენტებთან ახალი ხელშეკრულებების გაფორმება გაიყო საჭირო. Მოზიდული გვაქვს ჩვენ მხოლოდ ინვესტიცია, რომელიც მომემკვიდრება ყველა ამ გაჩერებული დეველოპერული პროექტის ხელახლა განახლებას, რაც ჩვენი აზრით გამოიწვევს ისე მდობის აღდგენას მოსახლეობაში. Dexus მძიმე მემკვიდრეობა ერგო. Centerpoint ჯგუფში შემავალ სამშენებლო ფირმებს კლიენტების უმრავლესობასთან გაფორმებული ხელშეკრულებები დარღვეული ჰქონდათ. მშენებლობების დაუსრულებლობის გამო Centerpoint-ს კლიენტებისთვის სოლიდური საჯარიმო თანხების გადახდა ეკუთვნოდათ. Წესით Dexus უფლება დარღვეული კლიენტებისთვის ამ საჯარიმო თანხებზე უარის თქმა უნდა ეთხოვათ. თუმცა Dexus-მა კლიენტებს პირგასამტეხლოს გადახდის ნაცვლად ძველი ხელშეკრულებების საერთოდ ანულირება გაუქმება და ახალი ხელშეკრულების გაფორმება მოსთხოვა. Dexus-ის მოსვლის შემდეგ აბსოლუტურად ასტრონომიურ თანხებზე წავიდა ახლიდან ლაპარაკი. ისეთ თანხებს გთხოვენ, რომელიც ჩემი გამოთვლებით რომ მოიზიდოს კომპანიამ და თავის მოგებაზე უარი თქვას, ახლიდან ააშენებდა იმ კორპუსს. გადახდილი თანხის 18% იხდის. ითხოვს დაზარალებულ კლიენტებს ახალი ხელშეკრულებების ნიმუში გადასცეს. საიდანაც ირკვევა, რომ კლიენტებს Dexus-ი დამატებითი ღირებულების გადასახადს, ეგრეთ წოდებულ DGG-ს გადახდა სთხოვს. DGG-ს შესახებ Dexus-ის ხელმძღვანელმა სხვადასხვა ტელეარხებზეც არაერთხელ ისაუბრა. Ჩვენ გვაქვს იმისი ინვესტიცია, იმისი რესურსი და იმისი ძალა, რომ ეს შეახლები ავაშენოთ და დავასრულოთ, მაგრამ მათ მაგივდად გადასახადების გადახდას რესურსი ჩვენ არ გვაქვს. Ჩვენ ვერ გადმოგიფორმებთ ამ ბინას, იმიტომ რომ გავხდებით ვალდებული გადავიხადოთ დღეში. Თუ დაამატებთ ამ დამატებით ღირებულების გადასახადს, გადაიფორმოთ. Კანონით დღეში იმ გადასახადების ტიპს მიეკუთვნება, რომელსაც ბიუჯეტში იურიდიული პირი, ანუ კომპანია იხდის. შესაძლებელია ფირმასა და კლიენტ შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში თავიდანვე დაფიქსირდეს, რომ კლიენტი ბინის ფასს მისი ღირებულების 18% DGG-სთვის დაამატებს. თუმცა Centerpoint-ის ფირმებსა და კლიენტებს შორის 2005-2008 წლებში გაფორმებულ ხელშეკრულებებში არ სადაა ჩანაწერი, რომ კლიენტებს DGG-ს გადახდა ეკისრებოდათ. DGG-ს ნაწილში ანგარიშორება და ვალდებულება საგადასახადო ორგანოების წინაშე უნდა მოეხდინა თვითონ ŠPS Centerpoint City-ს. Centerpoint City მოიაზრა ამ თანხაში DGG არასახა ან ასახა ხელშეკრულებაში, ეს არის მთლიანად მათი პრობლემა. კლიენტებმა Centerpoint City-ს გადაუხადეს შეთანხმებული საზღაური ფართის. დანარჩენი
ეს უკვე არის შეპეს ცენტ პოინტს ის კონკრეტულად თუ ვილაპარაკებთ და საგადასახადო უწყებების პრობლემა. DGS-ის გადახდა რომ ცენტ პოინტის ვალდებულება იყო ამას კერძო საუბრებში დექსუსის წარმომადგენლებიც აღიარებენ. ჩანაწერიდან ირკვევა რომ ხოშარაულის ობიექტზე ბიუჯეტისთვის 5.900.000 დოლარის მოცულობის გადასახადია გადასახდელი და ამ თანხის გადახდას დექსუსი კლიენტებს თხოვს. ეს ჩანაწერი ჩვენ ერთ-ერთმა დაზარალებულმა მოგვაწოდა. აი ამ 5.900.000 დოლარის, რომელიც გადასახადები იქნება გადასახდელი, აი ამ ფულს ჩვენ ვერ ჩავდებთ. ვერ ჩავდებთ, იმიტომ რომ ამ პროექტში გამოდის 5.000.000 დოლარი და წავალთ. იმავე შეხვედრაზე ითქვა რომ ცენტ პოინტმა დღგ-ისთვის საჭირო თანხა მოსახლეობისგან ერთხელ უკვე ამოიღო, მაგრამ არც ბიუჯეტს გადაუხადა და არც სამომავლოდ გადაინახა. დღგ-ის გადამხდელი არის შეფეს ცენტ პოინტში თქვენ ამიკიცდება ბუა წეს კანონზე არა თქვენ რო იყვით თანხებს სხვანაირად თქვა იმ თანხებში შედიოდა დღგ-ის არა მე არ ჯობია მომისმინე და ხოლა ამიტომ ამ კომპანიას როცა იყიდა იღებდა ამ თანხებს უნდა შეენახა გადაედო 18% იმიტომ რომ ბოლოს იმ ხელშეკრულებაში თქვენთან ვალდებულება გაგებულიო ვინა უნდა გადმოგიფორმოთ ყველგან დექსუსის წარმომადგენლობა ცენტრ პოინტის მხრიდან თანხების არამიზნობრივ ხარჯვაზეც ისაუბრეს. ჩვენ და შემოვედით ამ 72 შეფასში არცერთ მათგანში 200 ლარზე მეტი არ მოვიდა. ის გქონოდა იმასაც იგავლენას გაუხენებდნენ და დანარჩენ თანხას ან აშენდნენ უკომეც მაგას. 1-2 აგვეთ მესადებდნენ. დღგ-ის გადახდა კომპანიას ეკისრებოდა. აცხადებს საგადასახადო სამართლის სპეციალისტი პროფესორი როინ მიგრიაული. ანუ თქვა 2005 წელში გაფორმდა ხელშეკრულება სრულად გადაიხადა თანხამ, ასე ვთქვათ, მოქალაქემ და იმ თანხაში შედიოდა დღგ. 2010 წელს თუ ეს ხელშეკრულება გაფორმდა, იმავე ოპერაციაზე თხოვენ დღგ-ის გადახდას, როდესაც ერთხელ უკვე იქნა დღგ გადახდელი. ამ კუთხით მე მიმაჩნია, რომ დღგ-ის დამატება არასწორია. თუ არ გადაიხადა, ეს მისი პრობლემაა. ხელმეორედ ახლა ამ ტვირთის აკიდება მოქალაქისათვის არასწორია. დღგ-ის გადახდის გარდა დექსუსი ცენტრ პოინტის დაზარალებულ კლიენტებს სხვა მოთხოვნებსაც უყენებს. იმ ღირებულებას, რაც ჩვენ უკვე გადახდილი გვაქვს და რაც მთლიანი ღირებულება, რაც უნდა რაც დასაფარი გვაქვს ამ სახლის მშენებლობისთვის, იმას უნდა დაემატოს 18% დღგ და პლუს კიდევ ხარჯია ის, რომ ჩვენთვის თუ უნდა ჩაებარებინათ თეთრი კორპუსი, გვაბარებენ შავ კორპუსს. ესე იგი შავ კორპუსი მარტო გალესვა არ არის, ბევრი რამეებია კიდე მისაყვანე სავკარპასკი კარკასკი ბევრი რამეა კიდე იქ მარტო ის არა რომ გალესვა არ ილესება ბევრი რამეა კიდე იქ ნიუანსები რაც კიდე არიღებენ თავისთავზე რომ გააკეთოთ ცენტრ პოინტსა და კლიენტებს შორის 2005-8 წლებში გაფორმებულ ხელშეკრულებებში რომლებიც ძალაშია და არავის გაუქმებია აღნიშნულია რომ კომპანია კლიენტს გაჯით გალესილ კედლებს ჩააბარებდა დექსუსის შეთავაზებულ ხელშეკრულებებში ეს აღარ წერია ამის შესახებ დექსუსის დირექტორმა რუსთავ იურის ეთერითაც ისაუბრა. ერთადერთი რაც იცვლება, ეს არის გაჯით ლესვა, რომელიც არც თუ ისე დიდი თანხას წარმოადგენს მომხმარებლის ვინც წინ ამბინის გარემონტებას აპირებს და ამავდროულად ეს ძალიან ძლიერია. უბრალოდ ლოგისტიკურადაც 2 მილიონი კვადრატული მეტრის ლესვას დაჭირდებოდა მხოლოდ 2 წელი არ ეყოფოდა ალბათ. კომპანიის ინფორმაციით გაჯით გასალესი დაახლოებით 2 მილიონი კვადრატული მეტრი მოცულობის კედელია. თუ გავითვალისწინებთ რომ ბაზარზე არსებული ფასებით 1 კვადრატული მეტრის გალესვა მინიმუმ 5 ლარი ჯდება. გამოდის რომ დექსუსი დაახლოებით 10 მილიონ ლარს დაზოგავს. არადა ცენტრ პოინტის კლიენტების მიერ გადახდილ თანხაში გაჯით გალესვის ღირებულება შედიოდა. დექსუსის მიერ შეთავაზებული ხელშეკრულებების მიხედვით მათ მიერ აშენებული და კლიენტებისთვის გადაცემული ყველა კორპუსის ფასადი, კიბის უჯრედები, სადარბაზოები და ლიფტები უსასყიდლოდ გადადის დექსუსის განკარგულებაში. დექსუსი ამ ხელშეკრულებით უფლებას იტოვებს, ეს ყველაფერი სარეკლამო, კომერციული მიზნებისთვის გამოიყენოს. ესე ძალიან ბუნდოვანი არის, იმიტომ რომ კაცმა არ იცის ამის უკან რა იმალება სიტყვაზე. შეიძლება მე ისეთ გადასახადი დამიწესოს მე ხვალდაზე იმ ლიფტის სარგებლობაზე, სადარბაზოს დასუფთავებს და ასე შემდეგ, რომ ესე საკმაოდ ძიმე მომენტი იყოს და იურისტების შეფასებით დექსუსის ეს მოთხოვნა უკანონო და კაბალურია. რადგანაც კანონით კორპუსის მცხოვრებლები ქმნიან ამხანაგობას, საერთო ფართებს ერთობლივად განკარგავენ და ამით ფინანსურ სარგებელსაც თავად იღებენ. დექსუსის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ მათი კლიენტების 80%
ახალ ხელშეკრულებებზე ხელს არ მოაწერენ და დარჩენილი თანხების გადახდას არ დაიწყებენ. Texas-ის მშენებლობებს არ დაიწყებს და CenterPoint-ის მიერ აღებულ ვალდებულებებსაც არ შეასრულებს. 80%-მა ჯამში თუ არ მოაწერა ხელით დარჩენილი დავალიანებისაც არ დაიწყებთ ხო? თქვენ მიჩეული ხართ ძალიან და CenterPoint-ს უნდა გაწყურებდეს. Ახალ ხელშეკრულებებზე ხელის მოწერი CenterPoint-ის კლიენტები უარს ამბობენ ძველ ხელშეკრულებებზე და რჩებიან იმ ხელშეკრულების ამარად, რომელიც იურისტების განმარტებით კაბალური და მათ მიმართ უსამართლოა. ნიშანდობლივია ისიც, რომ CenterPoint-სა და Dexus-ს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით Dexus-ს ხელშეკრულებიდან გასვლა ნებისმიერ დროს შეუძლია. Dexus-ის წასვლის შემთხვევაში კლიენტები დარჩებიან CenterPoint-თან პირისპირ და მათ დარჩებათ ის ხელშეკრულება, სადაც გაუარესებული არის პირობები და მოქალაქეთა მდგომარეობა შესაბამისად იქნება გაუარესებული იმასთან შედარებით, რაც ჰქონდათ მათ პირველ ხელშეკრულებებში გათვალისწინებული. ნიშანდობლივია ის, რომ არც ხელშეკრულებაში და არც ზეპირ საუბარში Dexus-ი კლიენტებს არანაირ დამატებით გარანტიებს არ აძლევს. Კლიენტებისთვის დამაიმედებელი ალბათ არც ფირმის წარმომადგენლების საუბრის ტონია. ჩვენ საბანკო გარანტიულებას მოგიწევთ და გიორგი. Гарантия ჩვენი მხრიდან იქნება ის, რომ ჩვენ დავიწყოთ შენებლობას. ხო, ნახავთ შენებლობა მიმდინარეობს რა. მე დაიწყო გადახდას. ესაა გარანტია, მე სხვა გარანტია არ აქვს. გარდა იმ ადამიანებისა, ვინც CenterPoint ჯგუფს თანხა ბინის შეძენის მიზნით გადაუხადა, ამ ჯგუფს სხვა ტიპის დაზარალებულებიც ხავთ. Ეს არის 260 ადამიანი, რომლებმაც შეპესე CenterPoint Invest-ს და ახლობით 6 მილიონი დოლარის მოცულობის თანხა ასესხეს. Და კომპანიისგან სარგებლის სახით წლიური 24% უნდა მიეღოთ. CenterPoint Invest-ი რჩეულიშვილების ოჯახის დაფუძნებული შეპესეა და მას ვახტანგ რჩეულიშვილის შვილი, გურამ რჩეულიშვილი ხელმძღვანელობდა. მოქალაქეებისგან სესხის აღება ფირმამ 2007 წელს დაიწყო. 2007 წლის იანვრიდან დაიწყო ამ პროექტის მედიით რეკლამირებაც. Când ucurăt business courier, da, am tower, kit, hoze, sad, garnata, sot, dana, zogi, puli, ola, zi, mom, gebienat, pasuh, cent, point, și samut, ha, ola, sabčus, tauž, domare, vahtan, ce uli, șulic, accent. Am și sahe, mokle, džerni, kavali, ani, mogi, trot. Საქართველოში პირველი საინვესტიციო ფონდი იხსნება, რომელიც მოსახლეობისაგან თანხებს ისესხებს. Შენახულ თანხაზე ფონდი კლიენტს თვეში 2% გადაუხდის, რაც ბანკში დადებულ ანაბრის შემოსავალს ორჯერ აღემატება. Დავითვალოთ, აბა 10-12% არის ბანკი, რაც შეიძლება ესე იგი დეპოზიტი მიიღო ბანკში, რომ ფული შეიტანოს, ჩვენთან უნდა იყოს დაახლოებით 20-დან 25%. ზოგიერთ მათგანს ვაკვირდები, აქვს ბინა 100,000 ლარი, 80,000 ლარი, 60,000 ლარი. Მე ვეუბნები, ძმაო. Gagide, șeni 60000-iani bina 30000-at. Iqide, upro yafi da vera nu raven nu mitqves, gadatsvale prestijuli rayoni da chota ara prestijulshi da șeni 30000 medagi triale da șen miire tveshi 600 dolars. Egla nu raven nu mitqves, mero 600 dolari tskhovreba sheuzlebelia sakartveloshi. Amitom azo es aris gadarchenis programa, romsa chven taozat mosakhlevas. Rcheulishvilis moçodebas 260 adamiani gamoekhmaura. Companiei informații de amadamine ba CenterPoint Invest ჯამში 6 milioane dolari ასესხეს. Ერთ-ერთი ვინც რჩეულიშვილის მიწვევა მიიღო ლევან გოგიჩაშვილია. Მან კომპანია 7000 ევრო ასესხა. Იყო ორწლიანი ხელშეკრულება, რომელიც 24% წლიური უნდა გადაიხადათ და ორ წლის ვადას დასრულების შემდეგ ჩვენი ძირი თანხა უნდა დაეფაროთ. Წელიწად ნახევარი იხდიდნენ ამ პროცესს. Ეს იყო სადაც 2009 წლამდე. Ехтен процент май 9 წლის მაისამდე მას შემდეგ უკვე შეწყვიტეს პროცენტის გადახდა დაზარალებულების ნაწილმა სასამართლოში ჩივილი გადაწყვიტეს თუმცა გაარკვია ეს რომ CenterPoint Invest-თან გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ამის უფლება არ ჰქონდათ ხელშეკრულებების თანახმად დავა კერძო არბიტრაჟს შეპესე ვივალდის უნდა განეხილა 2009 წლის ზაფხულში მას შემდეგ რაც CenterPoint Invest-მა მევალეებს პროცენტების გადახდა შეუწყვიტა, დაზარალებულმა მევალეებმა არბიტრაჟ ვივალდს მიმართეს. გაირკვა რომ არბიტრაჟ დავის განხილვის საფასური გაუზრდია. ვივალდის დებულების მიხედვით 2007 წელს დავის განხილვის საფასური 1000-დან 50000 ლარამდე მერყეობდა. 2009 წლის სექტემბერში დებულებაში შეტანილი ცვლილების მიხედვით კი 5ჯერ გაიზარდა და 5000-დან 50000 ლარამდე მერყეობს. Სიძვირის გამო ბევრი დაზარალებულისთვის არბიტრაჟში გასაჩივრებაც მიუწვდომელი გახდა, რადგანაც ამისთვის მომჩივან მხარეს არბიტრისთვის მინიმუმ 5000 ლარი უნდა გადაეხადა. Არბიტრაჟი თანხი თითქმის უდრიდა ჩვენ შეტანილ თანხას და აზრი არ ქონდა.
Vivaldis director, ჩვენ ტელეფონით დაუკავშირდით და უკითხეთ რამ გამოიწვია 2009 წელს საარბიტრაჟო ბაჟის გაზრდა. შესაძლოა 50,000 გამხდარიყო ამ პირობითად ერთი ვარი გამხდარიყო. Მე თვითონ მაგათთან არც ერთხელ ხელშეკრულება არ მაქვს დადებული. Და ეს ცენტრ პოინტის დაცვის მიზნით რომ არ მოემართათ ვივალდისთვის. Არა, რა საპარაკოა შეგარბო. Არა, შეგაბატონ, რომ მაქსიმალური მოგების მიზნით იყოს ორი შემდეგ. Ჩვენ ინტერნეტში რამდენიმე კერძო არბიტრაჟის დებულება მოვიძიეთ. გავარკვიეთ, რომ მათი საარბიტრაჟო მოსაკრებლის მინიმალური ზღვარი 150 ლარიდან 1000 ლარამდე მერყეობს, რაც ვივალდის ფასზე მინიმუმ 5-ჯერ ნაკლებია. 2009 წლის სექტემბერში მევალეების ნაწილმა CenterPoint Invest-ის დირექტორ წერილობით თხოვნით მიმართეს. სთხოვდნენ, ვინაიდან არბიტრაჟისთვის გადასახდელი ბაჟი გაიზარდა და ამის გამო გადახდის საშუალება არ ქონდათ, ხელშეკრულებაში ცვლილება შეეტანათ. Ritat sa samartlostvis mimartvis upleba eknebodat. Cheulishvilma mat uari utkhra da ganumarta, rom gasachivrebis ertaderti adgili Vivaldi iqo. Baji safasuris dadgena ki Vivaldis upleba iqo da amashi wer chaereoda. Dazdaralebul mevaleeb dghemde miachniat rom Vivaldi da CenterPoint Invest-i ertmanetshi garigdnen da ertobliwat mokmedeben. Mat echs tamdzapreps isits rom Vivaldis ert-erti arbitri Tsiuri Georgadze 2005 წლიდან CenterPoint ჯგუფში და ვივალდში ერთდროულად მუშაობდა. გამოდის, რომ CenterPoint-ის მიმართ შეტანილი საჩივარი შესაძლოა CenterPoint-ის თანამშრომელ არბიტრს განეხილა. ციური გიორგაძე ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მას არც ერთი დავა არ განუხილავს. მე ვიყავ იქ თანამშრომელი, მე CenterPoint-ის დავებში მონაწილეობა არ მიმიღია, არც ყოფილა ჩემს იქ ყოფნამდე ყოველ შემთხვევაში დავა CenterPoint-ს და მოქალაქეს შორის. Მას შემდეგ, რაც დაზარალებულმა მევალეებმა ვერც არბიტრას მიმართეს და ვერც სასამართლოს, ისევ CenterPoint Invest-ს მიაკითხეს. კომპანია მევალეებს ახალი ხელშეკრულებების გაფორმება შესთავაზა. Ახალი ხელშეკრულება ლევან გოგიჩაშვილმა 2010 წლის იანვარში გააფორმა. გურამ ჩოროლიშვილმა შემოგთავაზეს რაღაცა. Რომ მეორე ხელშეკრულება გაგვეკეთებინა, რის შედეგადაც ისინი ამ პროცესს განახევრებდნენ და გადაგვიხდინეთ ახლა, რადგანაც კრიზისში იყო კომპანია და მაგის გამო რომ გაგვეთვალისწინებინა ჩვენ ეს მათი პრობლემები. Ну ამასაც დავთანხმდით ჩვენ. დავთანხმდით, გააკეთეს ბარათები TBC ბანკის და გვირიგეს უყოლას. სადაც თანხა ფაქტობრივად არანაირი თანხა არ დარიცხულეს, უბრალოდ კიდევ ერთხელ მოწყობილები გამოვედით. Ახალი ხელშეკრულების მიხედვით გურამ ჩეულიშვილმა ვალდებულება აიღო, რომ გოგიჩაშვილს 10 თვის განმავლობაში თვეში 70 ევროს პროცენტს 2010 წლის ნოემბრის ბოლოს კი ძირთანხას 7000 ევროს გადაუხდიდა. კომპანიამ 2010 წლის განმავლობაში გოგიჩაშვილს მხოლოდ 2-ჯერ ჩაურიცხა პროცენტი 75 ევრო. ვადის გასვლის მიუხედავად კი ძირთანხა დღემდე არ დაუბრუნებია. Მევალეები კომპანიისგან ძირითანხის დაბრუნებას უშედეგო ცდილობდნენ. ამასობაში CenterPoint-ი Dexus-მა გადაიბარა. დაზარალებულები Dexus-თანაც მივიდნენ. მათ შორის თეა დულარიძე, რომელმაც კომპანიას ჯამში 20,000 დოლარი ასესხა. Dexus-მა მას ფულის ნაცვლად ახალი ხელშეკრულება შესთავაზა. Ხო, აი ამ ხელშეკრულებას თუ ხელს მოგვიწერთ, მომიიღებთ თანხებს, ოღონდ პროცენტი რაც მიიღეთ თანფულს გამოაკლდება და ნელ-ნელა გადაგიხდით 3 წლის ვადაში. პირისპირ ველაპარაკე გიორგის, რომელიც არის Dexus-ის ერთ-ერთი წარმომადგენელი და იმან ესე გითხრა. მოაწერთ, მოაწერთ, არ მოაწერთ, თქვენი ფული არის, ანუ დახარჯული მანქანებში და რაღაცებში და მიბრძანდით და რაც გინათ ის გიქნიათ, აი ესე გითხრა. ექსპერტებს ჩვენ ძველი და ახალი ხელშეკრულებების შეფასება ვთხოვეთ. იურისტების შეფასებით Dexus-ის მიერ მევალეებისთვის შეთავაზებული ხელშეკრულებების პირობები კაბალურია. ისინი კლიენტებს ძველი ხელშეკრულებების ძალაში დატოვებას და სასამართლოში დავას ურჩევენ. როდესაც გეუბნებიან, რომ იცი რა, მხოლოდ 2012 წელს ძირითად თანხას დაგიფარავ, დაგიბრუნებ და არ დაგიბრუნებ იმას პროცენტს, ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. მთლიანად იმის მოთხოვნა რომ იცი რა უარი თქვი შენამაზე ყველაფერზე ეს უსამართლოდ მიმაჩნია და მე ჩემს კლიენტს რა თქმა უნდა ასეთ ხელშეკრულებას არ დავადებინებდი. რამდენად შედეგიანი იქნება სასამართლოს გზით თანხის ამოღება საეჭოა, რადგანაც ფულის წესხების სანაცვლოდ რაიმე მატერიალური გარანტია CenterPoint Invest-ს მევალეებისთვის არ მიუციათ. არადა ვახტანგ ჩეულიშვილი მოქალაქეებს პირდებოდა,
რომ სესხის დაბრუნების გარანტიად უძრავი ქონება ჩაიდებოდა. Რა იქნება გარანტია იმისა, რომ ეს ისინი ვინ შემოტევენ ფულს არ დაკარგავენ? Რა არის გარანტია? გარანტია არის ცენტროპოიტის მიერ უკვე აშენებული პარტები. Რასაც არენდისათვის იტოვებს, იდება ჩვენს აი ამ საინვესტიციო ფონდში, არ იყიდება ისა და როგორც გამაგრება, გამტკიცება იმ კაპიტალისა, რომელიც ჩვენ უნდა ხალხისაგან მოვიზიდოთ, დევს აი ეს უკვე აშენებული უძრავი ქონება სიტყვაზე. Პირველ საინვესტიციო უძრავ ქონებას ხადაღა დაედება თუ როგორ? კი, ხადაღა ედება რა მხრივ. მიუხედავად ასეთი დაპირებისა მეოვალეების მიერ, ჩვენთვის წარმოდგენილ ხელშეკრულებებში უძრავი ქონების გარანტია არც ერთ შემთხვევაში არ დევს. Რომ მივედი, ვიკითხე დამაგრებული ფართი თუ გაქვთ და მითხრეს გვაქვს მედიკების სახლი გვაქვს ჩვენ თქვენთვის თუ 50000 ჩააბანდებთო ფართი მაშინ მაგრდებაო ამ თანხაზე მანამდეო ჩვენო ფართს ვერ დაგიმაგრებთო ყველაზე მინიმუმი თანხა იყო 5000-ის შეტანა მე რომ ჩავდე ეს ჩემი თანხა ვიფიქრე რომ ვინცაც ბევრი ჩადო ალბათ იმათმა დაიმაგრეს მეტი აღარ მოვიძიე ჩემი შეცდომა ნამდვილად არის ვერ უარყოფ მაგრამ ეხა ესეთი განწირვა ხო არ შეიძლება რომ მაინც და მაინც ესე იგი ამ კომპანიას უნდა ავდგე და ვაჩუქო ეს თანხა არა მაქვს ნამდვილად საჩუქებრად მე საქმე დაზარალებული კლიენტები ამბობენ რომ დექსუს არენდობიან რადგანაც კომპანიისგან ამ 4 თვის განმავლობაში ბევრი ტყუილი მოისმინეს ყველაზე ცუდი რა არის კომპანია იწყებს კლიენტთან უკვე ჯერ არ შემოსულა და ტყუილით საუბარს რა და რა თქმა უნდა ეს ნდობის ფაქტორს ნოლამდე წევს დექსუსის გამოჩენიდან 10 სექტემბრიდან დღემდე ფირმის წარმომადგენლების საჯარო გამოსვლებში შეუსაბა მომბები ჩვენც აღმოაჩინეთ ეს ტელეკომპანია კავკასიის გადაცემა სპექტრია დექსუსის დირექტორი დავით აკუბარდიას პირველად 10 სექტემბერს ესტუმრა ქანანაშვილმა მაშინ კლიენტებს ბევრი დაპირება მისცა მათ შორის ის რომ 2010 წლის ბოლომდე 7 ობიექტი მშენებლობას დაასრულებდა. ზოგი პროექტი დასრულდება წელსვე, ზოგი პროექტი მომავალ წელს ერთად დაასრულა. ჩვენ გეგმაში გვაქვს 7 პროექტის წელს დასრულება. 25-დან. ესე 25% ამ წელს. ეს დამოკიდებულია ის როგორ ბეორამეზე. ერთი და მადლობა მინდა გითხრა თქვენ, მადლობა მინდა ალბათონ მაიას ოთხრა რომ დღეს ოფიციალურად და ესეც კარგი არის. ეს რაღაც გარანტიის მომცემია რომ საჯაროდ ყველა ტელევიზია მოიწვიეთ და ყველა თვალწინ აი ამ კონტრაქტს ხელი მოაწერეთ. დაახლოებით 2 თვის შემდეგ 5 ნოემბერს ქანანაშვილი გადაცემა სპექტრს ისევ ესტუმრა. ოღონდ ამჯერად წინასტუმრობისას დასახელებული წლის ბოლომდე დასასრულებელი ობიექტების რაოდენობა 7-დან ჯერ 5-მდე, შემდეგ კი იმავე ეთერში 3-მდე შემცირდა. აქედან გამომდინარე მასაც დავითაო და დავამთავრე წელსვე ესე. შეიძლება. ტიკეტი აუცილებლად დავამთავრე ლუბლიანაც ეს მე-5-ე შეიძლება პროექტი ვთქვა, რომელიც დამთავრდება. ესე 5 პროექტს ახალწლამდე არ. ნუ ხაშო ხაშო. უკვე ალბათ 2 თვეც არაა გასული და 4 მშენებლობა დავიწყეთ. აქედან კიდე 2-ს ან 3-ს წელს დავძრავთ და 6 პროექტს წელსვე დავამთავრებთ. რამდენი ობიექტი დასრულდა რეალურად ამ და სხვა კითხვებზე დექსუსში არ პასუხობენ. ფირმის ხელმძღვანელთან გასაუბრების საშუალება არ მოგვეცა. სამწუხაროდ მოგვიწევს რომ თქვენი პოზიციის გარეშე გაუშვათ ფილმი. ჩემთან და ჟურნალისტებს თქვენთან დაბით. ერთი კითხვა რაზეც შეიძლება თქვენც იცოდეთ პასუხი. რამდენი ობიექტი დაასრულეთ სექტემბრიდან დღემდე? რას თქვენ შეხვედით ცენტრში? არანაირ ინფორმაციას ვერ მოგცემ, ყველაფერს დევს საიტზე. საიტზე ვიპოვე მხოლოდ 2 ობიექტი და უფრო მეტი ხო არ არის? არანაირი ოფიციალური ინფორმაცია დევს საიტზე. დექსუსის ვებგვერდზე არსებული ინფორმაციით კომპანიამ დაპირებული 7 ობიექტის ნაცვლად მხოლოდ 2 ობიექტი დაასრულა. ერთი დიდი ღომში და ერთიც ბაკურიანში. ცენტრპოინტმა აგვისტოს ომის და ეკონომიკური კრიზისის შემდგომ დადებული ხელშეკრულებებიც არ შეასრულა. დაზარალებულები უკვე რამდენიმე თვეა საპროტესტო აქციებს მართავენ. ერთ-ერთი აქცია საზოგადოებრივ მაუწყებელთანაც გამართეს, სადაც მათი პრობლემის ტელევიზიით გაშუქებას ითხოვდნენ. დაზარალებულებმა მიმართეს პრეზიდენტს, პარლამენტს და სხვადასხვა სამინისტროებს. წერილი გააგზავნეს თბილისის პროკურატურაში, სადაც გამოძიების დაწყებას ითხოვდნენ. კანონით პროკურატურას პასუხი 3 დღეში უნდა ეცნობებინა, თუმცა 2 თვის შემდეგ უპასუხა. პროკურატურა მიიჩნია, რომ ეს სამოქალაქო დავაა და დანაშაულის ნიშნები არ იკვეთება. საინტერესოა, როგორ მივიდა პროკურატურა ასეთ დასკვნამდე, როცა არც ერთ დაზარალებულს არ შეხვედრია და არ დაუკითხავს.
Mașini unda da isuas, ho, kitkhva ro amkhela tanxebi tu aigres is problema mait moeguarebinat, es samshenblo problema. Artsis moaguara am kompaniam da chvens ai ese chaguzira da ro itqian sashinel dgheshi chaguagdo dagvitova ukan ojakhebi mshieri. Eseti taglitoba sheileba itkvas ro sakartveloshi qolaze dit taglitoba cheidzleba mashin iqos michneuli. Mevaleebma arbitrashi da prokuraturashi veraperts miagtsies. Sasamartloshi gasachivrebaski khelshekruleba ugzalavdat. Tumca rogorc gavarkviet 2010 წლის დეკემბერში, ცენტრპოინტში დექსუსის შესვლიდან ორ თვეში, კერძო არბიტრაჟმა ვივალდიმ ფუნქციონირება შეწყვიტა. Ეხლა უკვე კლიენტებს უფლება აქვთ სასამართლოს მიმართონ. Თუმცა იქაც ბაჟის სადავო თანხის 3%-ის გადახდა მოუწევთ. ასევე განახევთ იმ ხერხის შენობას. სასამართლოს უკვე მიმართა ვალერი ზარდიაშვილმა, რისთვისაც ბაჟის სახით 3000 ლარი გადაიხადა. ზარდიაშვილმა ცენტრპოინტ სიტის ხოშარაულზე ასაშენებელ ბინასა და კომერციულ პარკში გადახდილი თანხის უკან დაბრუნება მოსთხოვა. ეს ვადაც დადგა 2010 წლის აგვისტოს დადგა და შენობა უძრავად არის, არაფერი არ დამატებულა. მეორე კორპუსი, სადაც კომერციული პარკი უნდა იყოს, იქ სახეზე არის უძრაობა, არაფერი მშენებლობა არ მიმდინარეობს. Ამიტომ მქონდა მე საფუძველი, რომ აღმეზრა უკვე სარჩელი. ვეუნებოდი, რომ ჩემი სურვილია, სანამ სასამართლოში წავალ, ან მოურიგდეთ, ან უბრალოდ გააგრძელებთ მშენებლობა, ან თანხა დაიმბრუნდეთ ჩემი. Მე არ ვითხოვდი აღარც პირ გასამტეხლოს, უბრალოდ ჩემი თანხა მაინც დააბრუნეთ. Მაგრამ მათი პასუხი ასევე იყო ცინიკური დამოკიდებულებაც ჰქონდათ, დამცინავი, ციცი რა, თუ გინდა წადი სასამართლოში, ჩვენ მაინც ვერ მოგვიგებ, ასეთი დამოკიდებულება ჰქონდათ. საქალაქო სასამართლოში ზარდიაშვილმა ცენტრპოინტს 170,000 დოლარი მოსთხოვა. Მოსამართლე მოთხოვნა ნაწილობრივ დააკმაყოფილა. Მოთხოვნა დააკმაყოფილა ნაწილობრივ, რაც ნიშნავს იმას, რომ ძირიფული გადახდილი დააკმაყოფილდა მთლიანად, კომერციული და საცხოვრებელი ფართის შესაძენად გადახდილი, დააკმაყოფილდა ასევე მიუღებელი შემოსავლის სახით 2009 წლიდან წლიური 10% აღნიშნული თანხის. მოსამართლემ ამ დადგენილებით ნაწილში მიუთითა, რომ ამ თანხის, დაკისრებული თანხის აღსრულება უნდა მოხდეს, ამ გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლიდან ერთი წლის შემდეგ. მოსამართლემ ამ ნაწილში ერთგვარად განგვიმარტა გადაწყვეტილების მოტივაციის საფუძვლები, რა შემთხვევაშიც თქვა, რომ ფაქტობრივად შევიდა მდგომარეობაში ამ სამშენებლო ფირმის, შპს ცენტრპოინტ სიტის, ამ სუბიექტის, იმდენად რამდენადაც, ნუ ამ თანხების გადახდას გარკვეული სახსარი ჭირდება და შეიძლება ერთიანად მათი თანხები ვერ გადაიხადოს. Იურისტ ექსპერტი ირაკლი ცნობილაძე მიიჩნევს, რომ ცენტრპოინტის მიმართ მოსამართლე ლოიალური იყო და მისი გადაწყვეტილება უსამართლოა. Უფრო სამართლიანი იქნებოდა გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლისთანავე მოხდარიყო მისი აღსრულება. Ანუ მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ჩემი აზრით, არ არის სამართლიანი, იქიდან გამომდინარე, რომ მან წინ დააყენა კომპანიის ინტერესი და არა მოქალაქის. Tu ცენტრპოინტი ზარდიაშვილის თანხას ერთი წლის შემდეგაც არ გადაუხდის. Ვალის დასაფარად აუქციონზე გაიყიდება ცენტრპოინტ სიტის კუთვნილი ორი დაყადაღებული ფართი. ეს ფართები აუდიტის დასკვნით ზარდიაშვილისთვის გადასახდელ თანხაზე ნაკლები ღირებულებისაა და მის ზარალს სრულად ვერ აანაზღაურებს. Სასამართლოში ცენტრპოინტს ათეულობით კლიენტი უჩივის. ჩვენი ინფორმაციით რამდენიმე საჩივარზე მოსამართლემ ანალოგიური გადაწყვეტილებები მიიღო და კომპანიას თანხის გადახდა ერთი წლის შემდეგ დაავალა. Თუმცა რამდენად აღსრულებადია სასამართლოს გადაწყვეტილება გაურკვეველია. ადვოკატი ეჭვობს, რომ ცენტრპოინტ ჯგუფში შემავალი ფირმების ქონება საკმარისი არ იქნება ყველა დაზარალებული კლიენტისთვის თანხების დასაბრუნებლად. Ერთმნიშვნელოვნად აღნიშნული ქონება საკმარისი არ იქნება ყველა კრედიტორის და ყველა ვადადამდგარი ვალდებულების დასაფინანსებლად და შესასრულებლად. ფელში შერჩებათ ცარიელი ფურცელი სასამართლოს გადაწყვეტილების სახით, რომელიც აღსრულების ვადაც არის 10 წელი. Კანონით ფირმა კლიენტების წინაშე პასუხს მხოლოდ ფირმის ქონებით აგებს. ცენტრპოინტ ჯგუფის ფირმების ქონების გარკვეული ნაწილი უკვე დაყადაღებულია, ან იპოთეკითაა დატვირთული. ნაწილი კი დექსუს გასაყიდად აქვს გამოტანილი. ხშირ შემთხვევაში ქონება სესხის სანაცვლოდ ქართულ ბანკებშია ჩადებული. დამკვიდრებული პრაქტიკით კომპანიის გადახდის უუნაროდ გამოცხადებისას პირველ რიგში სწორედ ბანკები კმაყოფილდებიან. ნიშანდობლივია ისიც, რომ მთელი ქონება ამ ფირმებზეა გადანაწილებული. Martvis sistema სწორედ მასეთი იმიტომ იყო შექმნილი, სხვადასხვა უამრავი შპს-ზე ცალკეული ერთეული, რომ ერთი შპს-ის ხელში დიდი ქონება არ დაგროვებულიყო, რომ ხალხის უკმაყოფილებების შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკურად აღსრულება გაჭირვებულიყო. ჩვენ გვაქვს შპს-ებთან კავშირი, რომელიც დიდი ქონების პატრონი არ არის რეალურად. ერთადერთი მაგათი ქონება არის ისევის შენობები, რასაც აშენებენ ისინი. ცენტრპოინტ ჯგუფში შემავალ ფირმებს მდიდარი დამფუძნებლები ყავთ. Თუმცა დაზარალებული კლიენტების გასტუმრება სასამართლო დამფუძნებლებს ვერ დააკისრებს.
Firma არის დამოუკიდებელი სუბიექტი, რომელიც თავისი ქონებით, ეს იქნება მიწა, ნაგებობა, არამატერიალური ქონებით ისეთე, თავისი ქონებით აგებს პასუხს მოქალაქეების წინაშე და არა დამფუძნებელი. Თუ ფირმას არ ექნება შესაბამისი ქონება, ეს იმას ნიშნავს, რომ მიღებული გადაწყვეტილება დარჩება აღუსრულებელი. Აგვისტოს ომი და ეკონომიკური კრიზისი. Სწორედ ამ ორ ფაქტორს უკავშირებენ Centerpoint ჯგუფის დამფუძნებლები კლიენტების წინაშე აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობას. Ექსპერტები ამბობენ, რომ ამ ფაქტორებმა კომპანიის დაღმასვლა უბრალოდ დააჩქარა. Ექსპერტები Centerpoint-ის მუშაობის პირამიდულ სქემაზე საუბრობენ. Ფინანსური პირამიდა ასე გამოიყურება. Კომპანია გამოაცხადებდა ერთი კონკრეტული კორპუსის მშენებლობას, დაიწყებდა მასშტაბურ სატელევიზიო რეკლამას. Შედეგად ბინების დიდი ნაწილი მშენებლობის დაწყებამდე იყიდებოდა. Ანუ მოქალაქეები ფულს ავანსად იხდიდნენ. Კომპანია ვალდებულებას იღებდა, რომ გაყიდულ ფართებს 2-3 წელში ჩააბარებდა. Სამშენებლო მასალების გაძვირების გამო კომპანიას წინასწარ აღებული თანხა ხარჯებს აღარ უფარავდა. Пирамидис принципис თანახმად Centerpoint-ი კიდევ ახალი პროექტების რეკლამირებას იწყებდა. Ოღონდ უფრო ფართო მასშტაბის, რადგან ახალი პროექტიდან შემოსული თანხებით ძველი პროექტიც უნდა დასრულებულიყო და ახალიც. შესაბამისად მალევე დგებოდა გაზრდილი ვალდებულებების შესრულების დრო და კომპანია გაზრდილი დეფიციტის დასაფარად ახალ, უფრო დიდ პროექტებს იწყებდა. Რეკლამას ააქტიურებდა და უფრო მეტ მოქალაქეს უფორმებდა კონტრაქტს ფაქტობრივად ჰაერის მიყიდვაზე. Centerpoint-ის ფინანსური პირამიდა დაინგრა, რაც ობიექტურმა და სუბიექტურმა მიზეზებმა გამოიწვია. Ობიექტურ მიზეზებად შესაძლოა აგვისტოს ომი, სოფლიო ეკონომიკური კრიზისი და სამშენებლო მასალების გაძვირება მივიჩნიოთ. Სუბიექტური ფაქტორების ჩამონათვალი უფრო ვრცელია. Პირველი, მენეჯმენტის სისუსტე და გაუმართლებელი რისკი, რაც პირამიდის გამოყენებაშიც გამოიხატა. Როგორც წესი, არასტაბილურ ქვეყნებში ასეთი ტიპის პირამიდა მაღალი რისკის შემცველია და დასანგრევადაა განწირული. Მეორე, დამფუძნებლების ყბადაღებული ქველმოქმედება. Ისინი ხარჯავდნენ ფულს იმაში, რაშიც შესაძლოა არ უნდა დაეხარჯათ. Მესამე, Centerpoint-ის დამფუძნებლების ფუფუნებისადმი განსაკუთრებული მიდრეკილება. Და მეოთხე, არჩევნებში მართველი გუნდის ხელგაშლილი დაფინანსება და სხვადასხვა სახელისუფლებო პროგრამებში ფინანსური მონაწილეობა. Კლიენტების თქმით, ამ ფაქტორებზე კომპანიის თანამშრომლებს მათთანაც დაუწუწუნიათ. Მიზეზად საუბრობენ, რომ ესე იგი Centerpoint-მა ვერ იმუშავა ისე, როგორც საჭირო იყო. Და ეს როგორც მენეჯმენტი შეცვალეს, იმიტომ რომ იმათი მენეჯმენტი არ ვარგოდა, ასახელებენ ვითომ სოფლიო კრიზისს. Da, ახლა პირდაპირ შეთვის არ უთქვიათ, მაგრამ იყო არის ხალხი ვისთვისაც აქვს თქვაბი, რომ აი ეს პრეზიდენტმა წაგვართვა ჩვენ ფული თავრობამ, ამიტომ არ შეუძლია, ამიტომ უნდა ჩვენიდან ამოიღონ ეს ფული. ახლა პირდაპირ შეთვის არ უთქვიათ, მაგრამ არის ხალხი ვისთვისაც უთქვია და აი ეს ჭორი თუ არის, თუ ჭორია, ისიც მაგათი გაშვებული ეს ჭორი. ნახვა. ხო. ფინანსური პირამიდის ფინალი უმრავლეს შემთხვევაში ბიზნესის ფლობელის გაკოტრებით, ან სულაც სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობით სრულდება. Ამ შემთხვევაში ასე არ მოხდა. Майер Чеулишвилма дизайнის ბიზნესში გადაინაცვლა. Რუსუდან კერვალიშვილმა კი პარლამენტში პირდაპირ სახელისუფლებო უმრავლესობაში. Centerpoint-ის დამფუძნებლებიდან კითხვების დასმა მხოლოდ რუსუდან კერვალიშვილთან მოახერხეთ. პარლამენტის სპიკერს საკუთარ კაბინეტში შეხვდით. Centerpoint-ის დაღმასვლის მიზეზად კერვალიშვილი მენეჯმენტის შეცდომებს ასახელებს. პირველი მიზეზი არის ჩვენში. ეს არის მიზეზი მენეჯმენტი. Da, თავარი მიზეზი არის მენეჯმენტი, ანუ მართვა. Ის თანხები, რაც ადამიანებს ბინის ასაშენებლად შემოგონდათ, მიზნობრივად ბინის ასაშენებლად იხარჯებოდა და არა თქვა თქვენი პოლიტიკური მდგომარეობის გაუმჯობესების ან თქვენი პირადი ფუფუნების გამო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს თანხები იხარჯებოდა მიზნობრივად. ეს იყო უდიდესი ტანჯვა და წვალება, ეს იყო ძალიან ბევრი გარე და სხვადასხვა ფაქტორი, რომლის აღწერა თუნდაც ერთი ფილმის, 100 ფილმის მეშვეობითაც კი შეუძლებელია. კერვალიშვილი ამბობს, რომ Centerpoint-ის დამფუძნებლები დღეს მძიმე მდგომარეობაში არიან და ფინანსური კრიზისი აქვთ. მისი თქმით, მთელი ქონება დექსუს გადასცეს, რითაც დაზარალებული კლიენტების დაკმაყოფილება უნდა მოხდეს. ჩვენ დღეს და სანამდე არ შესრულდება ყველა ვალდებულება, ქონება არ გაგვაჩნია და არ გვექნება, სანამდე ყველა ვალდებულება არ შესრულდება ადამიანების წინაშე. ქონების არ ქონაში რა იგულისხმეთ, ვერ გავიგე, იმიტომ რომ თქვენ დეკლარაციის მიხედვით თქვენ საკმაოდ მდიდარი ადამიანები ძანდებით. ვიყავი. 2010 წლის დეკლარაცია, რაც ბოლოში ავსე. მე ვნახე, რომ თქვენ მხოლოდ ნაღდი ფული გაქვთ 1.1 მილიონი დოლარი. ვიყავი.
Dexus Dexusi martavs, იქამდე სანამდე არ შესრულდება ყველა და ყველა ვალდებულება თელ კონებას, რომელიც აქვს ფიზიკურ და იურიდიულ პირებზე. Dexus-თან გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ცენტრპოინტის დამფუძნებლებმა Dexus სამართავად მხოლოდ ფირმების ბალანსზე არსებული ქონება გადასცეს. Ხელშეკრულებიდან ირკვევა, რომ კერვალიშვილს პირად საკუთრებაში არსებული უძრავ-მოძრავი ქონება, რაც მან 2010 წლის დეკლარაციაში ასახა, Dexus-ისთვის არ გადაუცია. Ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით კერვალიშვილის ქონება ასე გამოიყურება. Მას რამდენიმე სახლი, მიწის ნაკვეთი, ავტომანქანები, ძვირადღირებული ავეჯი, ფერწერული ტილოები და 1.100.000 დოლარი ნაღდი ფული აქვს. ოფიციალური ინფორმაცია რჩეულიშვილების დღევანდელი ქონების შესახებ არ არსებობს. Თუმცა მედიას არაერთხელ გაუშუქებია მაია რჩეულიშვილის სიმდიდრე. მაია რჩეულიშვილი Business capitalist, წლიური ბრუნვა 120 მილიონი დოლარი. Უძრავი ქონების ნაწილი, 8-ოთახიანი ბინა ვერაზი. Dexus-თან გაფორმებული ხელშეკრულებით არც ჩეულიშვილების კერძო ქონების გადაცემა დასტურდება. იურის მიაჩნია, რომ სამართლ დამცავები ცენტრპოინტის ფირმების და დამფუძნებლების საქმიანობის შესწავლით უნდა დაინტერესდნენ. Მოქალაქის მიერ ბინის ასაშენებლად შეტანილი თანხები თუ არ ხმარდებოდა შესაბამის მიზანს, და მისი მიზნობრიობა დამფუძნებლების მიერ განისაზღვრებოდა სხვა კუთხით და სხვა გზით, ეს შესაძლებელია გახდეს სისხლისამართლებრივი დევნის საფუძველი და შესაბამისად დამფუძნებლის ქმედებებში შეიძლება გამოიკვეთოს დანაშაულის ნიშნები. Რაზეც შესაბამისი რეაგირება უნდა მოახდინოს სამართალდამცავმა ორგანოებმა და საქმეზე მიღებული უნდა იქნეს გადაწყვეტილება. Ცენტრპოინტის საქმიანობით სამართლდამცავები დღემდე არ ინტერესდებიან. რუსუდან კერვალიშვილის, ვახტანგ და მაია რჩეულიშვილების დაფუძნებული ფირმები 6200 ოჯახის მოტყუებას ისევ განაგრძობენ. Რამდენიმე ათასი ადამიანი უკვე წლებია უშედეგოდ ელოდება ცენტრპოინტის მიერ სარეკლამო კლიპებით მიცემული დაპირებების შესრულებას და კუთვნილ სახლებში შესვლას.